გამარჯობა ხალხო. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც მაინც აქტიურობთ ჩემი პასიურობისა მიუხედავად ასე თუ ისე რაღაც ვიდეოებზე. დღეს მოკლედ გვექნება კამის და მამას ბეთლის რეაქტი. წინა ბეთლი მქონდა ნანახი ერთხელ და მერე დავარეაქტე და ეს ბეთლი საერთოდ არ მინახავს, პირველად ვუყურებ ეხლა თქვენთან ერთად. და ვნახოთ როგორი ბეთლი იყო, არც მომენტები მაქვს ნანახი, არაფერი. პირველ რიგში გთხოვთ, რომ ვიდეო დაალაიქოთ და არხი გამოიწერეთ, ვისაც არ გაქვთ გამოწერილი. მოდი გადავახვიოთ და სულ ეს ამ ბინადარი პირველი რაუნდი MC იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. მარცხნივ ამ ბინადარი მამა. სულ ეს იყო ეს არ ვიცი ვინ არის, პირველად ვხედავ. მაინც ვაუ ეი მგონი თქვენც ხო? ახალია. No name მე ნუ თუ პატივი მერქო დრო დაგიმსხვიო ეგ მედმოსე? კამიში არ გაგვიჭედო ხარ უფრო მარტივი გეიმ მაგ იმდენი ბასი ამ ხმაში გოგო მთვალი დახუჭა მენდო მე შემიძლია შენში შევდო აქ ჩემი ყველა პანჩლაინ ამ ბინას გავდივარ სეიმ რუტინას შენ ცხვირი გილიოტინას ნახვი ებეთლავე იმას ვინც ფიდიდივით გაგშიმავს მე ბეთლი მარტივად მიმაქვს მოეფერე შენ ჯიმას ნახვი კამი აიტან შენ თბილისელია ჰა მე რა თბილისელი განგსტა კამი შენ კიდო რა ფეხი მე რამდენე დაგიცდა ბედის მონახევრიაც და ამან კი არ ცადო სულ აიშვა ვინმე კამი კააბრაზა ამანა ბოი მადაცალა პა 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 კატაგვატარი რა და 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 მამამ სეზონი დაიადა ვარგიშ გახელი მუდამ სადა ამაზე მეტი ხოდისა და არ დაგვ შენი ბანდა შენ თვალებში ბევრი რამე ჩანდა ვიცოდი შენში რაღაც ყარდა ეგ ერთადერთი ბეთლი ალბათ ფიქრობ მოიგე მაგრამ ფაქტისა ხეზეა უბრალოდ ტოტომ წააგო. ხარ ჩემთვის იუდა დაბადებული ბეთლემში შენ ვერ ხარ თესლი ბეთლემს უბრალოდ შენშია დიმა და არა დემონი და მიწა ტუზი შენ არმაგედონი დაკეტე კარები ვრჩებით მარტონი მიკროფონს გამუკეთე იქ განდონი და წავიდა ჰეროკრატია. ყველაზე დიდი ცხვირი გაბია ხარ უბნის ნემსი ყლაპია ეზოსა და წავი ძაღლია მარტივად ხუთჯერ შეგიცვალე კურსს ბეთლი კი არა მაგიას რეკურსს კამერებთან რატო ვიხმარო ბუსი და მიდი განგსტერო ამოიღე უსს დამ დამ გაისიჯე პულს რეპერო დაეცი დაგედო კულს ფარსი ხარ ფუსი თუ ფასი ბაბუს მუსიკა შენშია ნაკლები გულს ნიკოტინ ნიკოტინ სექსის მერე ამაჭრი შენ უბრალოდ მიყურებ და ასოსხლი შენი ეგო ნაგებობა ნელა ვშლი მადლობა თქვი საერთოდ თუ გადარჩი. რატო ამტკიცებ რომ ბითებზე ხარ მანიაკი? მანიაკი არა ხარ მუდლების გალიაკი. მუდლების ვენაც რო იყოს ყლეს ვერ აცდები მაინც. და მაინც რატო მეტები? მე არ ვჩერდები. ყველა მახეს დავაფიჯე არსად ვეგები. რატო მედრები? რატო ეხები? ისეთ თემას სადაც გაგიჩერე სენები. გინდა ჩემთან თამაში კამი არავის მოთხოვო წამი. აკახია სახე თქვი მაცი არ გეწერა ძამი. არ იცით ტყუან მართალი ამდენი მგლის ტყავში კრავი. ბოლოს რა გამოდის რავი კამი შემოსდის და გზარი რო ძმაო ჩემო. ეგ გეწერა ჩემზე ახლა ფაქტები მოფიროთ მზეზე. თუ გადის ვიღაცა ბეთლზე რატო ჩაიჭვი მაშინვე დაითესე შენ არავინ გიდგას უბანზე ხარ თუ რა უაზრო ჩარზე. ეს ჩათვალე წაგე თამაშე ბოლო რაუნდები გადავდივართ ყვნაზე. Okay, okay. ბითი ჩართე, ბითი ჩართე. ბიჭო, არ ვიცი რა კომენტარი. მოდი კამისაც მოусმინოთ პირველ რაუნდი და მერე ერთიანად რაღაც შევაჯამოთ, იმიტომ რომ რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ეი. ჩემი სახელი აქ ყველა მიცის ხო და ცოტა ხანი რო გადავდოთ ფიცი. ბეთლზე გავიჩიტე სოკრატე და მე ვიცი რომ შენზე არაფერი ვიცი. ხერხემალი რო გეწერან იქნე იმად შენს არჩევნზე თქვი რომ ეგრე არის. მე თუ მკითხავ ბიჭო მარტო ორი სახელი გიხდება ყლე და ხერხემალი. პატარა ბიჭია ჰაიპი მოუნდა ზუსტად ვიცი მარტო ეგ უნდა. კოა შეეშალა ისე გამოწერა პატენტი მედმოსე თემუდან. თითქოს ყველაფერი კარგად მიგდიოდა მაგრამ გაგეპარა რაღაც.. ხინჯი. შენ რო შემოგხედე მივხვდი ჩემი ყოფილი რო არ ყოფილა მთლად მახინჯი. ჩემი სახელი რო კუდიდან ამოიღეს სახეზე კაშა ეგონა რომ ვერაფერი შეატყვეს. ნიჭიერი ბიჭია და მეცოდება და სამარხად ამ ბეთლის მერე ვერასდროს ვერ გამოიღებს. ვიცი რო აქვე ვეწუწე უდიდესი იმედებით, მაგრამ უცებ ვაიმე რო ვეღარ ხედავ მზეს. ამ ყველაფერი ჯობია ისიც რომ გაიხსენ რომ რუსთავიდან ამ წკრაიტო წამოგიღეს. ხო და ბიჭა ვისაც უნდა მოვიდეს ენამ არ გაგასწროს. რჩევას მოგცემ გაიქეცი ჯერ ამისთვის გაქვს დრო. რუსთავიდან ბიძი შენ თუ ჩამოხვედი მარშრუტკით, იმ მარშრუტკას შევეცი რომელმაც შენ ვერ გაგასწრო. ეი, რუსთაველი ბია იჯი ჩამოვიდა ხალხი კრინჯობებით არა ავსო. ბია იჯი თუ გვარია მოიცა. აა რჩევას მოგცემ გაიქეცი ჯერ ამისთვის გაქვს დრო. რუსთავიდან ბიძი შენ თუ ჩამოხვედი მარშრუტკით, იმ მარშრუტკას შევეცი რომელმაც შენ ვერ გაგასწრო. ეი, რუსთაველი ბია იჯი ჩამოვიდა ხალხი კრინჯობებით არა ავსო. ბია იჯი თუ გონია თავი რუსთაველო ბიგი წვერი არ გამპარსო. ზუსტად ვიცი როგორ მიუდექით ყველა ერთად ჩემთან ბეთლის მისიას. ზუსტად ვიცი ძმაკაცებმა დაგარიგეს შეაგირე კამი ბიძიას. თუ არ გაგიმართლა მერე რა გაყვირეს ფანში წერერა. ეს ბეთლია შულო ხო და ყვირილის ჩემპიონატში ნუ აგერევა. გიგუნას აწყობს კამი დღეს ყელს თუ გამოგჭრის. რამე არ მიქარო თორე მერე შენ რა მოგჭრის. ჭრის და თან კერავს ისე როგორც უნდა, მაგრამ დონე უნდა დაგვანახო. მუსიკოსო ბიჭო მოცარს არ გაკადრებ ხო და დღეს მე უნდა გაგაბახო. სატრაბახო ბიჭი გაიჩიტა პირველად რო ამან მე გამდისა. რუსთაველი ბიჭი დავიჭირე ხო და დავსვი დამტირალი წყლისა პირსა. ვინ გამდისა კარგად გაარკვიე ან და დააჭირე ენა კმილსა. თორემ ბავშვის გული გაიხევა კამიმ ბასრი ენა თუ კი გადაგისვა. სწორედ ეხლა მივხვდი დრო არა უცებ გავიდა. სეზონში ბავშვი ვიყავი და ეხლა ბავშვი დამიდგა. შენი ვერსი მოვისმინე დიდი ვერაფერი, უფრო ბიტზე ყვირილია ვიდრე რამე შესამჩნევი. ხო და ამის მერე ბეთლის გარდა ცადე ყველაფერი. მთელი ფლოუ გთხოვს რომ აღარ დადო შესარჩევი. ცოტა გვიან მოიტანა ჩემო ლაინებმა, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. იმხელა ხარ ბიჭო შენზე იმას ვერ ვიძახი რომ სანამ დრო აქვს მეთქი გამასწროს. მე რო დღეს აქ ვერ მოვიგო ძალიან მაინტერესებს ამან ეგეთი და უნდა გააძროს. მოსეზღვა თუ ვერა იქნებ შუაზე ეს გაპო. ისეთი ბუნჩულა დასაყვარელი სახე აქ ვერ ვიქნები აგრესორი. მე აქ MC-ს ველოდებოდი და რატო დამახვედრეთ ლუი ანდერსონი? პატარა ხარ ამიტომაც არ ვიკადრებ დღეს მე რომ ძალიან გაწამო. ჯერ ბეთლი უნდა მოგიგო როგორც საჭიროა მერე ბულკი გაჭამო. ჯერ ბავშვი ხარ გჯერა სასწაული მოხდება. ვიტყვი სიგარეტს რომ ეწევი და სახლში მოხვდება. ჩემ წინ როცა დადგებიან უწევთ რომ დონე დადონ. შენ ხარ ერთადერთი რამ რაც უნდა გათიშოს ტატომ. ძალიან ცუდი კაცი. გახსოვდეს რომ ჰიპ-ჰოპი აყვანს. შენ ხარ ერთადერთი რამე რაც უნდა გათიშოს ტატომ. ჯერ არ მოსულ ხარ, უკვე წასვლა გიწევს. რუსთავიდან ჩამოვიდა მე რომ ბეთლი ვასწავლო. ეხლა მე განახებთ რუსთაველი როგორ უნდა აწამო. ნუ რავი, პირველ რაუნდს რაც შეეხება ორივესას, ალბათ კამი მოიგო და რატო? მამასაც ქონდა რაღაც ისეთი ფანჩები და ძირითადად რაც დავამუღამე, შეიძლება უფრო რა არის, იცი? ერთხელ რო უსმენ პირველად ზოგადად, ბევრი რაღაც შეიძლება ვერ დაამუღამო და ვერ გაიგო და ჟიურისაც მესმის ხოლმე ხანდახან, რომ პირველად მოსმენით და პირველი რეაქციით შეიძლება ისეთი რაღაცები გამოტოვო და ვერ გაიგო, რომ მერე დაამუღამო რა და ეხლა პირველი მოსმენით რაც დავამუღამე, ძირითადად მამას ქონდა, მე მგონი რაღაცის დაგირეკეს, იქ მერე დაჟე კამის რაუნდის დროს რაღაც ტელეფონს აწვდიდა და ძირითადად მაგაზე ქონდა რა, რომ ვიღაცები გადისე და შენ დაგაჯვეს იმათმა და მერე გაიქეცი და იმალე რაღაც მაგ თემებზე იყო და კამის ბევრად განსხვავებული ფანჩები ქონდა სხვადასხვა რაღაცეებზე. ძირითადად იყო რუსთავზე და რუსთაველობაზე და ვიზუალზე, მაგრამ სხვადასხვანაირი სტილის ქონდა მაინც რა. ჩემი აზრით პირველი რაუნდი კამი მოიგო. თან როგორც წინაზე აღვნიშნე, წინა ბეთლის რეაქციის დროს, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, როდესაც მე თვითონ ვამუღამებ რაღაცას და მეცინება მაგაზე რა, ანუ ბეთლი, აი რაღაცნაირად გავს იმას, რომ აი თითქოს უნდა გაგეცინოს მაგაზე რა, ანუ კი არის ხოლმე უფრო მწარე ფანჩები, რაზეც არ გეცინება, მაგრამ ეგეც სასაცილოა რაღაც მომენტში თუ დაამუღამებთ რა. ნუ ღიმილს გვრის ყოველ შემთხვევაში, სასაცილო არა იმ ხრივ, რომ თვითონ რაღაცა ხუმრობა თქვა. აი ღიმილს გვრის რაღაცნაირად და კამის ფანჩებზე უფრო მეღიმებოდა. ნახოთ აბა მეორე რაუნდები. ისე დამიწერეთ რა,. ძალიან ხო არ მეწელება ხოლმე ის რა ქვია, ახსნები რაღაც ის, იმიტომ რომ მე ძალიან გრძლად ვიცი ხოლმე. MC ჩიკა ხელმარცხნივ! ტრეშ ბიჭო, თქვენი ყველაზე მაგარი ჩემთვის ტრეშ ბიჭო. გამიწვენი ფო კიდევ ვიღაც ძალიან მედმოსე არ არის? და უნდა ეჭიდო ჩემი flow master class ამ ამბებს ბიჭო. ჩემთვის ყველა ბამბა MC არის ტრეშ ბიჭო. მიდი დაიწყე და დიმა გირტყავს ეს ბიჭო. მთელი მონო ეს ხო გამანდეს ბიჭო. ეს ვიღაცას ხო ქონდა უკვე რაღაც ბიჭო. ხმაზე რა მოუვიდა? მოისკრე. და დიმა გირტყავს ეს ბიჭო. მთელი მონოჰოლი უკან გამანდეს ბიჭო. მე შევფერავ შენ კი ვერ მომაჭამ ყლეს ბიჭო. ახლა დაუდექი ყველაფერს, მეგრელები გაჯერებენ და ეხა ვკელავ ტრეპს. გუშინ ვიდექი ლუარსაბი ვწევარ დღეს. მშვილდი ჩემკენ დაუმიზნეს კი არ მომართვეს. დამემალება ვინმე, გავიჭრები აქ წინ ხო? დემონი არის ჩემში, მინდა ჭერია ვიღო. კამი იდება მტვერში, ჩემი ერა დაიწყო. ხვრელი ვაჩინე შენში, მოგენატრება ის დრო, როცა იყავი ცალკე არავინ გაწუხებდა გახსოვს. შენნაირები არ მყავდეს, მე მაგიტო ვიკეთებ განდონს. ქუჩის შლილი ხარ იცი პროსტ გინდა და იმადებ პათოს. დაგშეგრავენ ორ წამში პროსტ არავინ გეხება ამ დროს. ვარ ბრუტალური MC, ამ დაბალ ღობეს ვესვრი. მე შენნაირებს ვერ რჩი, ვარ ქუჩის სტილი მერჩი. შენ უბრალოდ არაკანა, ვაგზალის განდაგანა. ამ აი, ბოდიში რომ ვაპაუზებ, მაგრამ ესეთი ფანჩი ეხა წინაზე რაზეც იყო, მე მაგალითად ძალიან აი როგორ გითხრათ, კი მესმის რომ ბეთლია, მაგრამ ჩემთვის პირადად არავის არ იმას შვები, რა ქვია. რაღაცა არ ვამბობ რომ ამ იმდამაც არ უნდა იყოს ან იყოს. ჩემთვის ზედმეტი არის. ვარ ბრუტალური MC, ამ დაბალ ღობეს ვესვრი. მე შენნაირებს ვერ რჩი, ვარ ქუჩის სტილი მერჩი. შენ უბრალოდ არაკანა, ვაგზალის განდაგანა. ამ ვირთხა მხარა თხარა და დათვი გამოთხარა. რატომ მოგიდგე რთულად, მე უკვე მოვიგე ფულად. ერთხელ ხარ შენ ფულად, ვიცხოვრებ შენზე მე ფურად. რატომ მოგიდგე მტრულად, როგორ იქნება მტერი ხარ ჩემთვის გამვლელი ტიპი, მორიგი რაღაც რეპერი. მიდი შეარჩიე წონა ფასტი არა რა თემაზე წერდი. მას მერე რაც ტოტოსთან მოიგო დადე მიკროფონი სულ გამოკლევდი. ბიჭებმა შეგვიკრეს რაღაცა ჯგუფი ან კლანი ან დაარქვით ბენდი. მე შევეცი გაბოროტებულებს ბოროტი დავიბადე ხო დავწერდი. ამ ბინას სჭირდება მეტი ვიდრე ვინმე აპლოდისმენტი. ღამე მაჩერებს მენტი, ბროსკიმა მოიღო ორვიანი კენტი. კამი შენ მალე გაჩერდი სანამ მარტო ხმაზე დასველდი. მან ცეცხლზე დაასხა დენტი, ჩამკიდე ხელი და ოთახში შედი. კამიმ დაწერა მეტი, მეტ წერა მერე ანალიზა. მე ჩემი მოსკა დაეძაბა. და გონება გადაფრიზა. ვარ ტექნიკური MC. გაისრისა, ხარ უბრალოდ მონაკლი. ძალიან ბევრი მოისკრექია. მონა ლიზა. ჩაიღიმე, მიდი, ჩაიღიმე, მიდი წუკნა. გავათენოთ გინდა 1 2 3 სუტკა. შენზე საწერად სულ არ მეყოფა რაუნდები. სიმართლე რო გითხრა და მეზარა განამსურდა. ახლა ერთმანეთს დავუწეროთ ეს რაუნდები. ჭამე ყველა MC ანუ კიდე გავსუქდები. შენ არ დაუგვიანო ამ დისებს პასუხები. შენნაირებს მე სერიოზულად არ ვუდგები. დაშე ყველა დასელმა და გაჩვა თავზე ბავშვო. ბანი მათ კი პირში მისცა მე რა შევთავაზო. შენი ჩასვრილი შავლები მე რატო გავაშრო? ახლა ჩაიჩვი და წადი მეტი არ მაბაზრო. Hey yo! მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ვაღიარებ გამაკვირვე კიდე წინ რომ მიდგე ხარ შენს მერეც გავაგრძელებ წერას ჩემთვის პროსტა მძიმე ხარ. მინდოდა ვის და ვინ მას დის ვის წეხები ვის და ვის არჩი ხედავ ამ კიბეზე ვინ ადის მე ყოველთვის ვარტყავ მიზანში და ვტოვე მე ოთხ ფინალში თავი გეგონება სიზმარში იმ დღის დედას შევეცი მე შენ რო დგახარ ფინალში. მოდი ვითამაშოთ თამაში და ფსონებ შემოვიდეთ თამაშს სახელად დავარქვი დღე როცა შენ მე მომიგებ მაგრამ სანამ დავიწყებ გაგაცნობ თამაშის წესებს ჩამოგითვლი დღეებს ეს რო ჩემთან მოგება შეძლებს. შენ მომიგებ მაშინ როცა ენა ისი გამაღლდება. შენ მომიგებ მაშინ როცა თაიროს ლო გამყარდება. შენ მომიგებ მაშინ როცა კოას თმები ამოუვა. მაშინ როცა გუჩი ტეც კარგი ტრეკები გამოუვა. ხო და ვიცი დღეს აქ აპირებდი მე შეგეჭამე. მოდი ნერვიულობა აშიებს ხო და ყლეჭამე. ძალიან სუსტიც არ ხარ ვიცი მაგრამ ცოტა მემწარე. მაგრამ რო ვქნო მწარე მიყვარს ხო და ისევ ყლეჭამე. ეი აი ნახე, ეხლა გავაკეთებ ერთ შედარებას რა. მამას რაუნდებში რაც ქონდა, ისეთი ბილდსიტყვაობას, რაც შეეხება კონკრეტულად რა, თორე ის შეურაცხყოფა შეიძლება ბილდსიტყვაობა საერთოდ არ გამოიყენო, ისე მიაყენო ადამიანს, მაგრამ ბილდსიტყვაობა რაც ქონდა მამას რაუნდებში, თითქოს აი როგორ იყო, იცი, აი არ იყო რა რაღაცა კარგად ჩასმული, მივხვდი რომ აი კარგად მოვიდეს ყურამდე რა და კამის ბევრად უკეთესად აქვს ჩასმული. ეგ დავამუღამე. ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და გეხვეწებით კიდევ ერთხელ კომენტარებში, ნუ დაობთ ხოლმე იმაზე ვისთვის როგორ არის. ანუ ვიღაცამ შეიძლება დაარეაქტოს და ვთქვათ მამასთვის იყოს პირიქით ის თქვას მამაზე, რაც მე ეხლა კამიზე ვთქვი რა, რომ ამასთან უფრო კარგად იყო ჩამბზანი. მე ხო არ უნდა ვეკამა თუ არა, ამიტომ არ არის საჭირო იქ. უბრალოდ ეს არის ჩემი აზრი და ვსიო. ხო, რაც შეეხება კამის ბევრად უკეთესად აქვს ჩასმული რა, მოკლედ რა, ეს ბილდსიტყვაობები. ნუ თავიდან მოусმინოთ ამ. შენ მომიგებ მაშინ როცა ენა ისი გამაღლდება, შენ მომიგებ მაშინ როცა თაიროს ლ გამყარდება, შენ მომიგებ მაშინ როცა კოვას თმები ამოუვა, მაშინ როცა გუჩი ტეც კარგი ტრეკები გამოუვა. ხო და ვიცი დღეს აქ აპირებდი მე შეგეჭამე, მოდი ნერვიულობა აშიებს ხო და ყლეჭამე. ძალიან სუსტიც არ ხარ ვიცი, მაგრამ ცოტა მემწარე, მაგრამ რა ვქნა მწარე მიყვარს ხო და ისევ ყლეჭამე. ეი სტაბილურობა როცა გაფურთხებ სახეში, მიღვიძებ და მოსკა მეუბნება დილით ცუდი დღეების გაუთენდა ჯიმა. დავისვენე კი არ დამეძინა მე ისე მოქვს ვინა სფეროში და ვინა რის ის ვინც დის კისრულობ და ვეღარ გამეჭიმა. მარტო ყვირილი ხარ ვნახოთ რა მოგივა დღეს, აბა ახტი იქნებ რამე ფანჩი ამოგივარდეს. შენ რა უნდა წერო აბა ვნახოთ რა გიწერია, მე ისეთები ვწერე შვილო შენ რო ჯვარი გწერია. წერა ხარ შენ ჩემი ხო და დღეს ვიცი წერა აგიტანს, აქ არ მოკვდე გეხვეწები თორემ შენ რა გაგიტანს. მოგება კი არა შენ საერთოდ ვერ დამაბრკოლე, მოსაწევი არ მომიტანია და გაბოლე. მარტო წონა იმატებს მაგრამ დაბალია დონე, ჩემი ხერხი ჭკუი ჭრის მაგრამ არ მაკლია ღონე. ტყუილია ჩემზე ყველაფერი რაც მოიგონე, თუ ჩემზე შავი ტიპი ხარ ჩათვალე მე და გიმონე. ბეტლებზე ნუ ღამეხები თორე ჩაგდებ ფაიფში, ყველა მიცის ტაქსის ფული და მოხვედრე ლაივში. ნუ გაიტყვი ყლეობებს იმედი არ ქონდეს ფანის, შენც ვერ გიცავენ როგორც ომეგა ვერ იცავს ბანის. ეი შენ ვერ გაიგებ რა მინდა მე ჩემი ანარეკლს ხო ვიწამე, მერე დავაფასი ავიყვანე სამდე ზოგჯერ დავიყვანე მიწამდე. ბევრმა ცადა მაგრამ ვერ გაქაჩა მერე ვეღარ მომყარა მიწამე. შენ თუ ელოდები როდის გავჩერდები მაშინ იქიდან მიცადე. ისეთები ვქენი მონოჰოლსა ვხადე ჭერი, მე ვარ ცუდი ფაკუსნიკი ხერხემალი გადავჭერი. აღარ მტერი ვხდები რატომაც ხარ ამბიციური, ხმას რო არ მოგსცემ გთხოვ რო არ შეჭამო ჟიური. მორწმუნე შენ არ იქნები საიდუმლოს გავამხელ, არა რა სისულელეა მარხვა შენ არ დაარღვევ. არ მოგეწონება შვილო ვიცი შენი ბოლო ფორმა, შენ თუ მემჯობი ხარ მტხვან შეცეს მთელმა მონოჰოლმა. 16 წლის ბიჭი ნაწილებად დაიყავი, შენ ხარ ბავშვი ოღონდ განდონა და თავი დაიცავი. კამი ასაკზე ღადაობებით რატო შეიყე, სოსკა გააგდო პირიდან მაგრამ შერჩა ჩემი ყლე. ისე ვიზამ რომ ამ ბეტლის მერე მყარად აღარ იდგეს, რუსთავიდან პროჭის ძეგლი რომ აიღეს აქ და მიდგეს. ეგ ძეგლი ხო იცით? ნუ იყო ეგ სიტუაცია რამოდენიმე თვის წინ, რომ რაღაც საშინელი ძეგლი დადგეს და მერე აიღეს კიდევაც. ნუ ხალხმა მიამსგავსა პროჭს და კაი ფანჩი იყო. დავტენი ჩიკას, ჩემი ბინა ამბობს შემზე არ ვატარებ ნიღაბს. შემოვდივარ თამაში და ვიკებ ამათ ტიგრას. 16 წლის ბიჭი ბიჭო ამბიციებს გიტყნავს. შენ არ 16 წლის არის რაო? მე წაგე თამაშე და გავაკეთე mic drop. რაც დაგინდა შენ გეყო, მე გიკეთებ KO-ს. მე ბინძური მაქვს flow, ვაფშე არ ვუყურებ დროს და ყველა ბიტი ვტყანი აღარ ვიღებ ამათ calls. მე მაშინ ყლეს მოვიჭრი, როცა რეპი წახვალ შორს და ყველა შენი პანჩ აგერ წამომეწიოს. ამ ბინა დარსა, გადევს კირა თავზე. მე ვაჭერ მუდამ გაზს, აღმოსავლეთ დასავლეთი მუდამ ხაზზე. შენ ემტერები ვის თუ მოგაჭირეს ტრაკზე. მე ნაბუზარი ენა მაქვს, გაიყინე გამოსხვილი დადე მაგიდაზე. გაიყინე როგორც ყველა წამოწყებულ ბივში, ვისაც ჩაუწერე შენი ჭკუით ძალიან თესლი დისი. ჯერ სახეზე მოგასხეს და გათრიეს ლოგინში, რიკოც იქიდან და აქედანაც გაქნევინეს ბისი. აქედანვე შევეცი ყველა შური ამ ბოღმას, მაგრამ შვილო არასოდეს გადახვიდე ნორმას. არასდროს უკბინო იმ ხელს, რომელიც შენ გაჭმევს, ანუ არასოდეს უღალატო ძაღლურ მორალს. შენი ჩაჭმული ამბებიც კამი კარგად გვახსოვს, ასე როცა ბაზრობდი და ჩუმად იხურებდი ტაკოს. დატაკება უნდოდა და ხიბზე დამეტაკოს. ახლა დაბრუნდი ყლეობა გაურითმე ბანდოს. უკეთესად ვრეპავდი როცა ვიყავი ჯუჯებში, შენ ჩიპის ბუსი. ხარ და ჩემი ჩეკი უბეში. კამი 24 არა ხარ მეზობლის დუბეში. ხარ შავებში პირველ ფლოუების ქურდებში. გადაშალე წიგნები და წაიკითხე მეტი. ალბათ გინდა კამი რამე ჭკვიანური მითხრა, მაგრამ არ ჭირდება მაგას ეს რეფერენსები. რომ მუდამ იქნები ქუჩის გაჭყლეტილი ვირთხა. ტიპმა წონაზე უწერა და ჰას რაუნდები. მე რას დამიწერდა უკეთეს რაც უკვე არ მსმენია. შენ მაშინ გარებ PvP-ს რო აუდგები უკეთესი პანჩები ჩემზეც მაგაცებს გაუწრია. შევიცვალე რაკურსი და ისევ დავბრუნდები. გავიგე შენზე რომ ბუჩუს გემო უკვე გაუგია. არავინ დამეტაკოს გამიწმინდე ტაურები. ისეთ თესლი ხმა მაქვს სულ რო არ ვიბაზრო წაუგია. ხარში პრი მარტივი კოდი ერთიდან 8-მდე, ანუ რამდენჯერ გაგარტყი ბოლო ამას ვთქვამდე. მე მარტო მინდა ვიჯდე და ამ ემსებს ვჭამდე, ხომ იცი ჩაეტევით ადგილი და რუბანდამდე. კამი ბევრი ფანი გყავს არ დაუხამდე, ერთ ქვაბში მოიხარშეთ მალე ჩახვალთ ერთ აზრამდე. ბოლო რაუნდში რა ემოციაც ჩადე, მაგის ნახევარი აიღე უკან კარგად ცადე. ბოლოს მთელი ბინა ჩემ სახელს იყვირებს, ამუაზრო რეპერის სახეზე დავტოვებ შვილებს. მე ვარ მამიკო რომელიც გაგებინებს, რო დაუხარო თავი მალე სანამ გაღებინებს. ეს უკვე მოკვდება და არავინ იტირებს, ის დასამარდა იქ სადაც მამა მედიტირებს. ვარ ერთადერთი მამიკო ამ ბინის შვილებს, მოვუწოდებ სეზონს გავუკეთებ კიდევ ქილებს. Jesus! მზად ვართ ბოლო რაუნდისთვის. მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. გაუშვი. ორ რაუნდში რაც გებაზრებ ნახოთ რა გაიგე. დიეტაზე მყოფო ბიჭო ვერაფერი გადაიღე. ან აიღე თავზე ხელი და ხვირილი ატეხე. ფუფულას ათამაშო ხარ, მაგრამ მაინც გაგტეხე. რა სტატუსითაც დავიწყე ისევ იმას ვინარჩუნებ. როცა მოვინდომებ ბიჭო შენ კი არა ბიცვა ჩუვებ. თავი მომაბეზრე ვერ ხარ კარგი გამგონი. ეს ბეთლია კაპეზე არ დაგივარდეს საპონი. ეი მასწავლესსაც არ გეკუთვნის არ შეგერგება. შენ ჩემპიონიც რომ გახდე ქამარი არ მოგერგება. ჭამე რამდენიც გერგება წართმევა არ მომბეზრდება. ნება ნელ-ნელა 16 წლის ბავშვი აქვე ბერდება და კიდე მტკიცად არ ხვდება. გაიგო კამის შეხვდება. მტკივნეულია საქართველო რამდენი ყლე გეზრდება. ეი მომაქვს დღეს ჩემი არის ბეთლი ხო და მომაქვს დღეს ჩემი არის ქამარი და მომაქვს წელს თუ კი რამე დავაკელი ორ მოხდებ. კარგი არაფერი გელოდება კმირდები. შერეკილიც რომ იყო შენ მაინც ვერ გაფრინდები. ერთი შანსი ჩემთან მოგების გაქვს კიდე რო ჩემთან საბეთლაო ტექსტი ისევ მე დაგიწერო. ხო და უთავ მოხარეო ხარ თუ კიდევ აქ დგეხარ დაჟე შენი ბრმა ნაწლავიც ხედავს როგორი ყლე ხარ და სიჭირდება შენ აქ რომ მოეჭიდო რაღაცას აქედან ვერ წახვალ ვერსად. სანამ მე არ ვიტყვი იმდენს რამდენიც მომინდება ჩემი წონა სფეროში შენ სასწორზე დიდდება. მე მექსიკელის ვიძე ხო და ოლა კე პასა აგირჩიეს ისეთი ბითი რომ კარგად გებაზრა. ამდენი ძლიერი MC მე კი რაღა შენ გეცი. 16 წლის თუ ხარ არა შვილი რა შენ შეგეცი. შენ რა უნდა დავიწერო ვიცი სხვისგან გადაწერ. კარგად გებაზრა. ამდენი ძლიერი MC მე კი რაღა შენ გეცი. 16 წლის თუ ხარ არა შვილი რა შენ შეგეცი. შენ რა უნდა დავიწერო ვიცი სხვისგან გადაწერ. რადგან რუსთაველი ხარ ეგ არ ნიშნავსო კარგად წერ. ძალიან არ გასაზიზღრებ არ შეგაზიზღო ქართული. თუ გინდა გავჩერდე თქვი ჰიდროელექტროსადგური. შენი ვერც ერთი ჰიპ-ჰოპ ტრეკი თუ კი ვერ გავარდა. წადი ფანოხს მიაწექი ავა დავა რავა და ან და დღეის მერე PvP-ზე გული დაქსტება. მერე ახალი დისი ჩაგვიწერე შენ და მასტერმა ტექსტით. კაი ხერხე მალო რატომ არ ხარ PvP-ში? ხერხე მალო მოდი გაჩუმდი და ნუ შეგვეცი. შარო საიდან მოხვედი ან საით მიდიხარ? აქ სულ ყველა კამის ხვირის შენ ყლეზე გვკიდიხარ. ფულის სუნი ეცა უნდა ქამარი, როგორც ყველა რუსთაველს ხომ მასაც უყვარს თამარი. გეტყვი რაც არ უნდა გააკეთო ჭკუა გასწავლო. 6-ის მერე არ გარებო, 7-ის მერე არ ჭამო. კამის როცა შეხვდა იცოდა კაიჩიც დაიჭერდა. რეპერობა უნდოდა და მერვე მილში გაიჭედა. სფერობეული კარგად და უნდა მოგიყვე კოა. 3x მოკვდა ეხლა 3XL-ის დროა. დავალებას გაძლევ რას დაგმართე სხვებსაც უთხარი. ვერ გამცდებით სანტებო აქ მე ვარ ვიწრო ბუხარი. მოდი სხვა დროს მოგიყვები დღეს შენ გარშემო რაც მოხდა. კოა ზარი დარეკე რომ მიხვდეს გაკვეთილი მორჩა. ჩემ ბინძურ ლაინებზე ლაპარაკით აქ არავინ შეიყოს. ისეთი წმინდა ვარ შემიძლია ხელგაშლილმა ვუხურო რიო დე ჟანეიროს. ძალიან. ძალიან დედისმტკნელი რაუნდები ქონდა კამის. აი მართლა. აი რა კამის რაუნდებს რო ვუსმენდი ფანჩებით, სიძლიერით ფანჩების, აი საჩემპიონო ტიპს უყურებდი რა. უსმენდი უფრო სწორად. მე მგონი ოთხივე ბეტლი ერთად უნდა დავდოთ, რომ main event-ი აირჩიოს ხალხმა რა. ღმერთო ჩემო, ეს რა ხდება? ჩემპიონობის ერთ-ერთი კანდიდატი მგონია კამი. პირველ რიგში თქვენ ვინც აქ ხართ, მოკლედ რო ვთქვა, ჩემთვის სამივე რაუნდი კამი მოიგო. აბსოლუტურად ყველას გილოცავთ, რომ ესეთი ნიჭიერი და მაგარი თაობა მოგვდის. მაგრამ კაი ბიჭია, კი. 16 წლის ბავშვის კვალობაზე ძალიან ბიჭი კაი არის 16 წლის კი. და აკეთებს არა, მართლა. ანუ ისე არ გაიგოთ, რომ რაღაც დავაჰეითე ან რაღაც, არა. კაი ბიჭია ძალიან. კამი, შენზე ამ ხალხმა თუ არ იცოდა რეების გამკეთებელი იყავი, ეხლა ხმის ამომღებები აღარ არიან ჩემი აზრით. ორივეს ძალიან თესლი დიდი რაუნდები მადლობა იმ მაგარი რამისთვის, რაც გვაჩუქეთ. მე დამაბნიეთ, ყველა დააბნიეთ, იმიტომ რომ არ ვიცით main event-ი რომელია. ვა, ჯიზეს. კიდევ ერთხელ, დღეს მე ვარ კეთილი, განსაკუთრებით გიო რუსიასთვის. ასე რომ და ბოლო გიო რუსიასთვის შევქმნათ ხმაური. ჰა, პირველი იქნება. ვაუ. ჯერ ადრე ვულოცავ, ჯერ მოიცა. ჩემს გარდა კიდევ ორი ადამიანია. მოდი შენით დავიწყოთ და ბარემ სამივე რაუნდში ყველაფერი ვითარდებოდა ერთნაირად და ბარემ აქვე ვიტყვი. ტექსტებს რაც შეეხება, ხო და ამუღამე ფანჩი ფანჩზე იყო, მე მგონი მაიკლასაც არ ქონდა მაგდენი, აი ფანჩს ფანჩი რომ მოყვებოდა. დღეს ყველაზე მეტი, ზუსტად არ დამithვლია, მაგრამ აი ყოველი ლაინი დარტყმა იყო. თან იყო ორიგინალური, აი წინაზე ნაინამ რო თქვა, რომ ვიცოდი ლამის რას დახვედრებდი, არ ვიცოდი რეებს ეტყოდი, აი ყოველი ის დახვედრა იყო, ვაუ, ვაუ. ფლოუს რაც შეეხება, შენ ძალიან კაი ფიშკები გქონდა. მაგრამ მქონდა ძალიან ცოტა. ლაინებიც ქონდა სხვათა შორის კარგი, მაგრამ ეგეც იყო ძალიან ცოტა, აი უფრო იცი როგორი იყო, რომ ნუ ამას არ ეწყინებოდა საერთოდ <laughs> ისეთი იყო რა. აი ზუსტად. ერთადერთი შენ ვიდეო რო დადე, მე აი ეგ გამიკვირდა აქ რატო არ გააკეთე. მანდ როგორი სვიჩი გქონდა, მანდ როგორი ტექნიკური იყავი. მე ველოდი რომ ის იყო შენი დემო ვერსია ბრო. და შემდეგში მოდი ისე გააკეთე რომ ის მართლა იყოს ყველაზე დემო შენი ვერსია და ყველაზე მაგარი შენი ვერსია უნდა გვანახო. ჩემი ხმა კამის. კამის აი ეხლა რო ვიხსენებ, მართლა ყოველი ახალი ვერსია, იწყებოდა რაღაც ფანჩით და სულ ფანჩები იყო, სულ მეორდებოდა. მოკლედ დღეს მთელი დღეა ჩვენთანაა ჩვენი ძმა. ალბათ ემოციურად ძალიან დაღლილები ხართ თქვენ ორი განსაკუთრებით. კასისთვის შევქმნათ ხმაური! მადლობა, მადლობა. ჩემმა ძმამ როგორც იცის ხოლმე, ნაინამ მოდი მარჯვნიდან და მარჯვნიდან გადავწყვიტე რომ დამეწყო და ვერ მოვიფიქრე რა უთხრა ამ ბიჭს. ამიტომ რავი, ერთ რამეს ვიტყვი რა. ანუ გიომ თქვა წეღან ფანჩი ფანჩებს ისე მოყვებოდა რომ გააზრებას ვერ ვასწრებდი რა. ძალიან მაგრა ქონდა დალაგებული, ანუ საოცარი ამბავი იყო, არ ვიცი რა, ცოტა მეუცნაურა თან რაღაცეები, მაგრამ ერთი ამბავი შენ მხარეს რაც მინდა რომ ჩავაკორექტირო და ძმაკაცური რჩევა გამოუშვა. საერთოდ არ არის ხანდახან ყვირილი საჭირო რა. აი სამივე რაუნდი ყვირილი არ არის საჭირო რა. აი მართლა არ არის, იმიტომ რომ ხანდახან ისეთი რაღაცეები გქონდეს შეიძლება სათქმელი, რომ ყვირილმა ისე გადააჭარბოს, რომ აი მოკლედ ცოტა დამღალა რომ არ მოგატყუო ამ ყვირილმა, თორე უენერგიულესი და უტექნიკურესი ბიჭი ხარ, თავიდანვე დავინახე და არა მარტო აქ, არამედ მანამდეც სადღაც ვიდეოებში რა. ასე რომ ჩემი გულშემატკივრობა შენ, მაგრამ ჩემი ხმა კამის. მადლობა. ვა! მეგობრებო, განსაკუთრებით შენ მინდა რომ როცა ნაინა იტყვის თავის სათქმელს, მერე მე მაცოდო ჩემი სათქმელი, ოკეი? ორივე, ხო? ნაინ რაიმისთვის შევქმნათ ხმაური! ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ დიდად აზრი აღარ აქვს, მაგრამ ძალიან ტექნიკური ხარ, უფრო ტექნიკური ხარ. ლირიულად ძალიან მომეწონა ბევრი რაღაც, მაგრამ აი როგორც იტყვიან, რამდენისაც ისვრი იქიდან რამდენი მოხვდებაო, მაგრამ ბევრად მეტი ისროლა და ბევრად მეტი მოარტყა ამან. და ნუ დარწმუნებული ვარ დამეთანხმები, მაგრამ იმ პოტენციალს, რასაც მე ვხედავ შენში, ამ ყველაფერმა არ უნდა შეცვალოს, პირიქით მოტივაცია უნდა მოგცეს რა. Biggie Smalls უეჭველი გამოგივა, იმიტომ რომ ვხედავ იმას, რომ გაქვს რაღაც, რაც საჭიროა ამისთვის და კასპერამ ძალიან კარგად გითხრა რა. ეს ყვირილი არ არის საჭირო, უფრო დასტოინად შეგიძლია ეგ და უფრო მაგრად გამოჩნდება ეგ ყველაფერი, რასაც ბაზრობ. იმიტომ რომ მაგან შეუშალა რაღაც მომენტებში, ასე რომ წარმატებებს გისურვებ. შენ გილოცავ ძმაო. არა, კამის ძალიან მაგარი. წინა ბეტლზე ვთქვი, რომ ძალიან გაიზარდა მეთქი და ეხლა უფრო გაზრდილი ხარ. ძალიან ბევრად და ბევრ იმენა საჩემპიონო ტიპია. ვა! კარგი, პირველი რაც მინდა ვთქვა, Flow აკეთებს ლეიბლს უკვე თითქმის მზად აი ის მუშაობა, რასაც ამდენი ხანია ვწვალობთ, ვშრომობთ ამდენი წლის განმავლობაში. Yes, yes, შეგიძლიათ. პირველი ორი არტისტი შემიძლია ეგრევე წარგიდგინოთ, ეს არის კამი და მოსკა ძმებო, რომლებიც ჩვენს ლეიბლზე იქნებიან და ამ ბიჭებს მართლა ძალიან ბევრი დაფასება აქვთ ჩემგან და მათ ჩემი და მოკლედ ყველაფერი. ახლა რის რატომ მინდოდა რომ შენ მოგესმინა, მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს შენთან ერთად ვიმუშაო, შენთან ერთად გავაკეთო ის მაგარი მუსიკა, რასაც შენ ქმნი, ის ყველაფერი რაც შემიძლია და ვთვლით რომ ჩვენ ყველას შეგვიძლია რომ რაღაცით ოდნავ მაინც თუ შევძლებთ რომ გვერდში დაგიდგეთ და დაგეხმაროთ, მინდა რომ ეს ყველაფერი გავაკეთო. ეს ბეტლამდეც ეგრე იყო, ბეტლზე დაადასტურე და დარწმუნებული ვარ ბეტლის მერეც უფრო დაადასტურებ ამ ყველაფერს. ყველაფერი არის შენი გადასაწყვეტი, მე მინდა რომ ჩემი ძმური ხელი გამოგიწოდო და იცოდე რომ ნებისმიერ დროს შენ შეგიძლია ჩემი ნომერზე დარეკო და მითხრა, გინდა პასუხი, გინდა ისე მომიკითხო, ერთმანეთი ვნახოთ და ვიძმაკაცოთ იმაზე მეტად ვიდრე დავიწყეთ, ოკეი? ამისთვის მე ძალიან ბევრი რამე მაქვს. ეგ არის რა. რაღაც იმას შვებით. მოკლედ, კაი ბეთლი იყო. ესე რომ შევაფასოთ და ნუ კამი მოიგო რა, როგორც თქვი რა და ეხა არ მინდა ძალიან ისეთი ხმამაღალი სიტყვა გამომივიდეს, მაგრამ მგონია რომ საჩემპიონო ბიჭია, იმიტომ რომ ყველა არ გამოსულა ჯერ. მადლობა ყველას, ვინც უყურებდით ჩემ რეაქცს, დაალაიქეთ აუცილებლად ვიდეო და გამოიწერეთ არხი მომავალ შეხვედრამდე.